ოპერაცია 1 კილა თაფლი 2012 წლის 10 ივნის ხარაგაულის რაიონულ სამმართველოში დაიწყო საგამოძიებო ფაქტი სისხლის სამართლის საქმეზე. ხარაგაულის რაიონის სოფელ ხუნევში მცხოვრები თამაზ ლომიძის კუთვნილი სასაუზმის ეზოდან 1 კილა თაფლის ფარულად დაუფლების ფაქტზე. გამოძიებამ დაადგინა, რომ პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების წევრებმა 1 კილა თაფლის მოპარვა სცადეს. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო იუწყება არაერთი მოთხოვნის შემდეგ მეპატრონემ თაფლი უკან დაიბრუნა. მოვიდა ნეიხა. მეკი ადამიანახია. მოუღია თაფლი გასულა. თამაზი შემეკითხა მე რაკენი აყიდა თაფლიო და არა მეუთხარი და მაშინა თაფლი იყო მოხარე მანა ზარქიო რადიო. და კიდე მე. გაიქცა მაგი. ხო და იმას შეასრო მანქანაში შეაგდო ეს თაფლი გეიგა და ეგონა რომ ესე იგი მოიპარეო და შემჩაო და რომ მივედი მივიდა ყარაული არაძლემდა თაფლი. ინფო 9 თაფლის მითვისების განსხვავებულ ვერსიას არცელებს, როგორც ერთ-ერთი მოწმე აცხადებს თაფლის ყიდვას نيكოლოს სიხარულიძე მართლაც აპირებდა მან თაფლი აიღო და მანქანისკენ ფულის ასაღებად შებრუნდა. რის შემდეგაც მას სასაუზმის მეპატრონემ თამაზ ლომიძემ ჩხუბი აუტეხა. სიხარულიძემ თაფლი აღარ იყიდა და გზა განაგრძო. დაახლოებით 100 კილომეტრის გავლის შემდეგ ავტომობილი, რომელშიც نيكოლოს სიხარულიძე იჯდა პოლიციამ გააჩერა და მგზავრები დაკითხვაზე წაიყვანა. ამ ფაქტს კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი თეა წულუკიანი და ინფო 9-ის გადამღები ჯგუფი შეესწნენ. نيكოლოს სიხარულიძე ქართული ოცნების მხარდამჭერი და ქუთაისის მიტინგიდან უკან ბრუნდებოდა. მისი თანხლები პირების განცხადებით სწორედ ეს გახდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ 1 კილა თაფლის ქურდობის დაინტერესების მიზეზი. მიმდინარეობს მათი დაკითხვა ადვოკატების გარეშე. პოლიციელს რომ ვეუბნები, მოწმეს აქვს ადვოკატის უფლება. პოლიციელი, რომელმაც არ იცის კანონი, მეუბნება, რომ მოწმეს არ ჭირდება ადვოკატი, არ აქვს ამის უფლება. ეს ეს უნდა რომ მე ფულინა მომეტანა რა, გამოიღო და ფულინა მომეტანა. იქი ლაპარაკებოდა ვიღაცას და გამოიღო. თქო რომ მე ისო კი ბოტონო გარგი ისაკენდო. მე ვიღაც შეიძლება კაცი გამოვარდა და იმან დაუდა ვიცო რომ ვიპარავდი შენ ფულდი ხარ და ასე. რატომ დააკავეთ? ალბათ იყო ეს საჭირო. მოწმის სახითა ვარ. რასთან დაკავშირებული დავაკავო? არ ვიცი, აი გითხავენ ჯერჯერობით. ბრალდება რა? არაფერი ბრალდება რა. ხალბატონო. თუ არაფერი არ არის, აბა რა? ხალბატონო, მირზა. მოწმეთ, გითხავთ და შეიძლება არაფერი არ არის. მოწმეთ, გითხავთ რასთან დაკავშირებული? არის რაღაცა. რას? მიბძანდი ადვოკატის გარეშე რატომ მიბძანდით შინაგან საქმეთა ესეც ადვოკატის გარეშე რატომ არ უნდა ადვოკატს არ ითხოვს არ უკითხოთ ჩვენ ადვოკატს მოურჯანდით მოდი ბატონო